საბაობის კვირეულის ფარგლებში 6 ნოემბერს მორიგი კონკურსი გაიმართა. ამჯერად კალიგრაფიაში თემაზე შეგონებების სიბრძე სიცრუისას მიხედვით. ნამუშევრები დღის განმავლობაში მთავარი ბიბლიოთეკის შესასვლელში იყო გამოფენილი. კონკურსში მონაწილეობა 7 სკოლა იღებდა. ნაშრომები ნუსხური და მხედრული ხელნაწერით იყო შესრულებული, რომელიც ჯიურიმ შემდეგი კრიტერიუმებით შეაფასა: საკუთარი ორიგინალური ხელნაწერის შექმნა, ძველი ქართული ხელნაწერის მიბაძვა, საზედაო ასოების გამოყოფა და კომპოზიციურად გაანალიზება. ოთხივე მოთხოვნა ნომერ მეხუთე საჯარო სკოლამ დააკმაყოფილა. ჩვენ გადავხედეთ, ნამუშევრები გვაქვს აი აქ წარდგენილი. გამოვყავით ორი საჯარო სკოლა. ეს არის ნომერ მეხუთე საჯარო სკოლა, რომელმაც წარმოადგენია და ზუსტად ოთხივე კრიტერიუმებს პასუხობს. და აგრეთვე გამოვყავით სოფელ ტანძის საჯარო სკოლა სალომე თამაზაშვილის ნამუშევარი. აი ეს ორი ნამუშევარი იყო ყველაზე სწორად შესრულებული, შეიძლება ასე ითქვას. კვირეულის კონკურსი იგავარაკების ინსცენირებით დასრულდა. დაწყებითი კლასების მოსწავლეებმა ლამაზი კოსტიუმებით სცენაზე მუსიკლი წარმოადგინეს. კონკურსში მონაწილეობა ბოლნისის მეხუთე და რაჭისლუნის საჯარო სკოლებმაც მიიღეს. ბავშვებმა მელი მოძღვარი და სოფლის მაშენებლები გააცოცხლეს. დამსწრე საზოგადოება მოხიბლული დარჩა მუსიკლით და მხურვალე აპლოდისმენტებით დააჯილდოვეს მოსწავლეები. კონკურსის წესის მიხედვით ჟიური მეტი გამარჯვებული გამოავლინა. პირველი ადგილი აქაც მეხუთე საჯარო სკოლას ერგო, თუმცა გამოვლინდეს სხვადასხვა ნომინაციაში გამარჯვებული სკოლებიც, რომლებიც დიპლომებით და ფასიანი საჩუქრებით დაჯილდოვდნენ. ჯილდო ჯილდოა, ჩინებს არ ითხოვებ. ასე იქცევიან ჩემი ქართველები. არავინ არ დარჩა. უკმაყოფილო ყველა რაღაცით აქტიური მონაწილეობისათვის მაინც გადაეცათ სიგელები, იმიტომ რომ ძალიან დიდი შრომა ჩადეს სკოლებმა. დღეს იყო განსაკუთრებულად საზეიმო განწყობა მქონდა პირადად მე, იმიტომ რომ ლამაზი პატეტონა ბავშვები გამოვიდნენ და საოცარი მუსიკლი დაგვიდგეს, მე მაგა გაოცებული ვიყავი. კვირეულში იგავების ინსცენირებაში გამარჯვებისათვის პირველი ადგილი საბაობა 2014 7 ნოემბერს ბოლნისის კულტურის სახლში თეატრალიზებული სანახაობით დასრულდება.